გაჩერებულად. რა ვქნა ქალბატონო? თბილისში მიმაქვს ყველი, უნდა მიმეტანა სახაჭაპურეში და რა ვქნა მითხარი? რა გავაკეთო ქალბატონო, გაფუჭდა მანქანა და ვაკეთებ, რა ვქნა მე? არა, აკეთებ. ხო. შენ რომ მაგას გააკეთებ, ე ყველი ამ სიცხეში გახდება ნადუღივი და ნადუღივი ვიტანო იქ. კარგი ქალბატონო, შეგენაცვალე, დაწყნარდი რა, ერთი წამი და ვაკეთებ, ხო? დაწყნარდი, კაია, ჰა, დავწყნარდი. ბიჭო! 2 წუთს 500. რა გინდა ქალო რა? რა მინდა და რძე მიმაქვს თქო, გასაყიდად და გამიფუჭდება ერთზე ამ სიცხეში. ვაცალე და გავაკეთებ ამ მანქანას და ისეთი იამებიანი გზებით ვივლი. შეიტან კარაქს. კარაქს. პირდაპირ თბილისში. ეს ენაკვიმატი კაცი, ეს. ენაკვიმატი. გამატარე. ჩადიხარ ქალბატონო? ჩავდივარ ერთი წამით გამატარეთ უშე. არ იცი გაკეთება და შეეშვი ხო ხედავ ვერ აკეთებ. რა გინდა ქალო? რა მინდა რა კვერცხები გამიფუჭდა ამ სიცხეში და რა უყო მითხარი შენ რა გენაღვლება რა? ჩემი კვერცხები მაქვს მაცივარში გრილად შელაგებული თუ რას მეუბნები ერთი ვერ გამიგე. ამ სიცხეში არ ვარ მე ეს კაცო. ფუ, ფუ, შენ სექსუალურა კაცო შენ. შენ სექსუალურა კაცო. ჩემი ნაჯექი მიკეთე შენ. გაჭირს რა. კონკრეტულად არ შეიძლება რომ ითხრა. სტუპიცის მაჩებნიკი აქვს ჩაშლილი. რა? სტუპიცის მაჩებნიკი აქვს ჩაშლილი. ვერ გევიგე და. დედა მე გეიგი ახლა. მასე მითხარი შენ კაცო მერე გასაგებად რომ ეიქცე ენა..